მსოფლიოში ყველაზე ლამაზი და ამავდროულად უცნაური ჩემპიონი მინდა გაგაცნოთ დღეს. Castrol Mugen NSX-ი. 2000 წლის იაპონიის სუპერ GT ჩემპიონატის გამარჯვებული GT 500 კლასში. უცნაური კი ამ ყველაფერში არის ის, რომ მას არ მოუგია არც ერთი ინდივიდუალური რბოლა. ქულათა მაქსიმუმის მოგროვება პირველ ადგილზე გასვლის გარეშე შეძლო და ისტორიაში პირველად Honda-მ იზეიმა JGTC-ს ჩემპიონობა რიო მიჩიგამისთან ერთად, რომელიც მართავდა ამ ავტომობილს ჩემპიონატის განმავლობაში. ამ წელს Honda-მ უფრო დახვეწა NSX-ის აეროდინამიკა და სიმძიმის ცენტრიც უფრო დაბლად დაწიეს, რამაც დიდი როლი ითამაშა მის გაჩემპიონებაში. ბევრს ეს მანქანა შეიძლება გრან ტურიზმოდანაც გეცნობოდეთ, Honda-ს და Mugen-ის ნამდვილი შედევრი, ლეგენდარული ექვსცილინდრიანი 3.5 ატმოსფერული ძრავით, რომელიც 491 ცხენის ძალას გამოიმუშავებს. დღეისათვის სულ ეს იყო, ნახვამდის.